დღეს საქართველოს თავდაცვის ძალებს მათი შესაძლებლობების გასაძლიერებლად 26 ტონა უსაფრთხოების დახმარება გადაეცით. Ეს 11.5 მილიონი დოლარის ღირებულების აღჭურვილობა ერთ-ერთი ნაბიჯია, რომლითაც ამერიკის მთავრობა მხარს უჭერს თავის სტრატეგიულ პარტნიორს საქართველოს. Ეს განცხადება შეერთებული შტატების საელჩომ საქართველოში Facebook-ის საკუთარ ოფიციალურ გვერდზე 22 სექტემბერს განათავსა. Და იქვე საქართველოს თავდაცვის სამინისტრო მონიშნა მოთაგა, როგორც ამბობენ. Თუმცა დღეს 25 სექტემბერია და ჯუანშერ ბურჯულაძის სამინისტროს Facebook-ის ოფიციალურ გვერდზე გაზიარებული არ აქვს. Informația ardeus art saministros oficialur web gwerdze. Shesazlo shesabamis samsakhuri specialist ghilagze titis dajere daavitsqda. Magram rogor? Rogor sheizleba rom tavdatsvis zalebistvis asati mishnovani dakhmarebis gadatsemis shesakheb tavat saministros araghenishna. Rame ro vtkva da viechot, gamova vinme an tundas tavdatsvis ministri tavat da medias chkhubs dauzqebs. Egri ar aris chasaprebulebi kharto. Ჩასაფრებულები კი არა, კრიტიკულ კითხვებს სვამთ ბატონო მინისტრო და შეიარაღებული ძალების სიძლიერე უსურს. Სიძლიერე არა იმისთვის, რომ თქვენი ხელისუფლების პროპაგანდის მიერ მოგონილი მეორე ფრონტი გახსნათ. Არა, სწორედ იმისთვის, რომ ეს ფრონტი არ გაგვიხსნან. Კითხვებს სვამთ ბატონო მინისტრო, რატომ ტოვებენ პროფესიონალები შეიარაღებულ ძალებს და ოჯახის სარჩენად რატომ მიდიან? Უკვე მასობრივად თქვენი მთავრობის მიერ 1000 გზის გალანძღულ დასავლეთში სამუშაოდ. Იქნებ იმიტომ, რომ მათი ხელფასი პროფესიონალიზმის სახელმწიფოს წინაშე პასუხისმგებლობის გათვალისწინებით მიზერულია და კვალიფიციური პოლკოვნიკს კვალიფიციური მუშის ხელფასი აქვს. Იქნებ იმიტომ, რომ ახალი თავდაცვის სტრატეგიის ნაცვლად მოდუნების სტრატეგია გაქვთ. Მოდუნების, რომ რუსი ოკუპანტი ჩვენი სიძლიერით და ბრძოლის უნარიანობის ამაღლებით არ გაღიზიანდეს. Კითხვებს პასუხი უნდა გასცეთ ბატონო მინისტრო, სამ წვილ როგორც თქვენ უწოდებთ ბატინგზე კი არ უნდა საუბრობდეთ ხმამაღლა, არამედ კითხვებს პასუხებს უნდა ცემდეთ. Ამ კითხვებზე პასუხს რომ მოამზადებთ, ამაზეც გვიპასუხოთ იქნებ. Თქვენი წინამორბედი და ახლა პრემიერი რომ ტყვის საწარმოს აშენებას დაგვირდა, როდის აშენდება? Მანამდე კი მოდუნების მავნებლურ სტრატეგიაზე ნიკა გოგიჩაიშვილი მოგვითხრობს. Უკვე 10 წელია რაც ქართული ოცნება ხელისუფლებაშია. Ამ 10 წლის განმავლობაში ამ სამინისტრომ 6 მინისტრი შეიცვალა. Და ქვეყანაც დაუსრულებელი ბორდერიზაციისა და ოკუპაციის პირობებში ახალ-ახალი გამოწვევების წინაშე დგება. 2011 წლიდან მოყოლებული სახელმწიფოს არ აქვს დამტკიცებული ეროვნული უსაფრთხოების კონცეფცია. Კვლავ შეგახსენებთ ეს იმ პირობებში, როდესაც ქვეყანა არათუ განგრძობადი, არამედ მზარდი საფრთხის ქვეშაა. მინისტრი ბურჭულაძე იმის ნაცვლად, რომ კითხვებზე პასუხებს სცემდეს, ჟურნალისტებს ეჩხუბება და სამწყვილ ახალ ბათინგზე გვესაუბრება. სამხედრო მოსამსახურეს 2019 წლამდე არ ქონია არც ერთი მაღალი ხარისხის ბათინგი. Უпростоრად ყველაზე მაღალი ხარისხის ბათინგი. Დღეს თითოეულ სამხედრო მოსამსახურეს კონკრეტულად გეუბნებით, აქვს 3 ძალიან მაღალი ხარისხის ბათინგი. Ministri ბატინგებზე კი არ უნდა გველაპარაკებოდეს, არამედ საზოგადოებას აქტიურად უნდა ესაუბრებოდეს თავდაცვით პოლიტიკაზე და ჯარის გაძლიერების გზით სახელმწიფოს თავდაცვის უნარიანობაზე. 10 წლის განმავლობაში ოცნების პოლიტიკურმა გუნდმა, ესე იგი, მიიყვანა შეიარაღებული ძალები იმ მდგომარეობამდე, რომ საზოგადოებას რომ სურვილი გაუჩნდეს თავდაცვისა, სახელმწიფოს თავდაცვისა, რომ შეიარაღებულ ძალებს არ ქონდეს ამისი შესაძლებლობა. Აი ეს არის ის მოწმულება და ეს არის იმ პოლიტიკის შედეგი, რომელსაც ატარებს, ესე იგი, მართველი გუნდი დღეს თავდაცვისა და უსაფრთხოების კუთხით. Რუსეთის დავალება საქართველოს არ ქონდეს წინააღმდეგობის გაწევის თავი. Სამწუხაროდ ქართული ოცნების წევრები და თანამდებობის პირები ყველა კითხვას, რომელიც ჯარის მდგომარეობისა და პასუხისმგებელი პირების გადაწყვეტილებების შესახებ ისმევა, თავდაცვის ძალების დისკრედიტაციის მცდელობად წარმოაჩენენ. Ჩვენ ვაფასებთ ჯუანშერ ბურჭულაძეს და მათიაშვილს. Თუ ხდება რაიმის დისკრედიტაცია, ეს არის აი ამ ორი პიროვნების დისკრედიტაცია და არავითარ შემთხვევაში მთელი შეერაღებული ძალების, მთელი თავდაცვის ძალების. Არც ერთ ნორმალურ ქვეყანას აზრად არ მოუვა დეკლარირებულ რიცხოვნობასა და რეალურ რიცხოვნობას შორის იყოს განსხვავება.
ესეთი არის მხოლოდ ორი ქვეყანა, ეს არის რუსეთი და იქ ეს ხდება კორუფციის გამო და ეს არის საქართველო და აქ ეს ხდება საბუტაჟის გამო. Ეს პროპაგანდა მომიგინდათ და მთელი ეს ნარატივი ქართულოსების არის აგებული იმაზე, რომ თავდაცვის შემთხვევაში თავდაცვის ძალების გამოყენება და თითქმის არ კეთდება აქცენტი, მათ შორის ნებისმიერი კითხვა, რომელიც რუსეთის აგრესიიდან გამომდინარე უკრაინის წინააღმდეგ საქართველოს უსაფრთხოებასა და საქართველოს თავდაცვის შესაძლებლობებზე ისმევა, ამაში ცხედავენ ისინი ომში ჩართვის მცდელობას, იქნება ეს პოლიტიკოსების მხრიდან, იქნება ეს სპეციალისტების თავდაცვის თუ მათ შორის კრიტიკული მედიის, ეს არის ერთ-ერთი ფიქრობ უდესი გამოწვევა მორალის კუთხით სამხედროების. Parlamentar Teona Akubardias, კითხვაზე თუ რა სტადიაშია საქართველოს ეროვნული თავდაცვის მზადყოფნის გეგმის დამტკიცების პროცესი და როდის იგეგმება მისი მიღება, ოფიციალურმა უწყებებმა ასეთი პასუხი გასცეს. ამ ეტაპზე მიმდინარეობს დოკუმენტის განახლება უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ფედერაციის მიერ განხორციელებული სამხედრო აგრესიისა და შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების გამოწვევების შესაბამისად. ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს აპარატი პარალელურ რეჟიმში მუშაობს საქართველოს საფრთხეების შეფასების დოკუმენტისა და ეროვნული თავდაცვის სტრატეგიის განახლებაზე. ასევე ვკითხულობთ, რაც შეეხება საქართველოს ეროვნული თავდაცვის მზადყოფნის გეგმას, მისი შემუშავება და დამტკიცება მოხდება ეროვნული თავდაცვის სტრატეგიის საბოლოო შემუშავება დამტკიცების შემდეგ. სირაქლემას პოზაში მყოფი პოლიტიკური ხელმძღვანელობის უმოქმედობა, რომ ჯარის მორალურ განწყობებსა და მოტივაციაზე აისახება, ეს ცხადია. რატომ არ მტკიცდება დოკუმენტი, რატომ არ იქმნება ჯარისთვის ისეთი პირობები, რომ მოქალაქეებს სამხედრო სამსახურში მსახურება სურდეთ და რატომ არ მიმდინარეობს ქართული გმირი ჯარის აქტიური პოპულარიზაცია? ამ კითხვებზე პასუხის გასაცემად პარლამენტში თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს მივაკითხეთ. ალექსანდრე, ერთი კითხვა მაქვს თავდაცვის. სიმართლე რომ გითხრათ, ირაკლი ბერაიასგან არც ამომწურავი პასუხის გაცემას მოველოდით და არც ზრდილობიან და ადეკვატურ ქცევას. ბატონო ვლადიმერ. გამარჯობა ბატონო ვლადიმერ. ეს ბატონი ვლადიმერ ჩაჩიბაია. რამდენიმე კითხვა მაქვს გენერალური შტაბის ყოფილი უფროსი. კომიტეტის თავმჯდომარისგან განსხვავებით არ გაიქცა და შეეცადა კითხვებზე პასუხი გაეცა. ადინება შემოდინება ეს ჩვეულებრივი პროცესი იყო. არის და ექნება მომავალშიც, ეს ამაში ახალი არაფერი არ არის. როგორც არის გადინება, ასევე არის შემოდინება, ასე რომ ეს პროცესი მიმდინარეა. ეს რა შეეხება თავდაცვის სამინისტროს პოლიტიკას, ზოგადად თავდაცვის სამინისტროში ჯარისკაცების მოტივაციის ამაღლებას შეგიძლიათ ნახოთ, მთელი რიგი სოციალური საკითხები მოგვარდა, მთელი რიგი პროგრამები არსებობს თავდაცვის სამინისტროს. აქვს ძალიან საინტერესო სოციალური შეთავაზებები თავის ჯარისკაცებისთვის, ეს შეეხება თუნდაც სახელმწიფო ანაზღაურებას, ხშირად ამაზე აპელირებენ. მორალური და პატრიოტული ფაქტორის გამოფიტვასთან ერთად თადარიგის პოლკოვნიკი აკია ბარბაკაძე სამხედროების ჯარიდან გადინების ერთ-ერთ მთავარ პრობლემად სოციალურ და ეკონომიკურ საკითხებს ასახელებს. საქართველოს თავდაცვის სამინისტროს ვებგვერდზე ვკითხულობ, რომ საკონტრაქტო პროფესიულ სამსახურში დანიშნულ პირებს საწყისად ხელზე ასაღები ანაზღაურება 922 ლარიდან ექნებათ, რაც წლის ბოლომდე ეტაპობრივად გაიზრდება. ეს დღეში დაახლოებით 30 ლარი გამოდის. თუ შევხედავთ, რას თავაზობს თავისუფალი ბაზარი ანაზღაურებას, ელემენტარული სამშენებლო კომპანიები არაკვალიფიციურ სამუშაოს შესასრულებლად დამხმარებულია. მარე მუშას თავაზობს დღეში 70 ლარს. ეს დაახლოებით არის 2000 ლარი. ეს არის განაჩენი და ბუნებრივია, რომ შეერაღებული ძალებიდან, თავდაცვის ძალებიდან, ესე იგი კაპრალები, რიგითი კაპრალები, ესე იგი იწებენ ძებნას სამოქალაქო სექტორში. ასეთი პირობების ფონზე ჯარიდან გადინება გასაკვირი არ არის. მითუმეტეს ფასების მატებას, ინფლაციას და უსაშველოდ გაძვირებულ ცხოვრებას თუ გავითვალისწინებთ. პოლკოვნიკებს აქვთ კვალიფიციური მუშის ხელფასი, ხოლო რიგითებს, კაპრალებს და დამწყებებს, ლეიტენანტებს, ოფიცრებს აქვთ არაკვალიფიციური მუშის ხელფასი. აი ეს არის შეთავაზება, რას
რომელსაც თავდაცვის სამინისტრო და მისი პოლიტიკის შემქმნელი გუნდი სთავაზობს დღეს რიგითებს და ახალგაზრდა ოფიცრებს. Periodulat, თავდაცვის ministrebi და თანამდებობის პირები ჯარისთვის პირობების გამოსასწორებლად სხვადასხვა დაპირებებს იძლევიან. Ხელფასების ზრდას, ბინებით უზრუნველყოფას და ასე შემდეგ. დამწყებ ოფიცრებს, ლეიტენანტებს ართავაზობენ არც ბინას, ან სხვა რაიმე ტიპის ბონუსებს. Ისინი არიან, ესე იგი, ფიზიკური და მორალური დატვირთვების ამარა. Არანაირი პერსპექტივა სხვა მათ არ გააჩნიათ, გარდა იმისა, რომ ისინი ლოდონ შორეულ პერსპექტივას, ესე იგი წოდებაში მომატებისას. Უახლესი წლების განმავლობაში საკონტრაქტო სამსახურის რიგითი კაპრალი აღარ დაგვრჩება, თუ ეს ტენდენცია სწრაფად არ გამოსწორდა. Გარდა სოციალური და ეკონომიკური საკითხებისა, კითხვები არსებობს ასევე ჯარის რიცხოვნობასთან დაკავშირებითაც. ყველა თანამედროვე ქვეყანა გადავიდა იმაზე, რომ თავის ჯარის რაოდენობა საქვეყნებს შეულებს, ანუ არის გამჭვირვალე სიტუაცია და ესე იგი რაოდენობასაც რეალურ რაოდენობასაც აქვეყნებენ. Ჩვენთან რატომ ხდება და რატომ არის საიდუმლო საკითხი, ეს ბუნებრივია უკვე ეჭვს იწვევს. ბუნებრივია ეჭვს, ამიტომ რამდენჯერაც ჩვენ დავებარეთ თავდაცვის სამინისტრო, იგივე თავდაცვის მინისტრი კომიტეტზე, რომ ზუსტად ეს საკითხი გავარკვიო, რამდენი ყავს შტატი და რამდენი არის რეალობაში, ვერანაირად ვერ მოაქციეთ მაგას. ესე იგი, მალავენ ინფორმაციას, რეალობას მალავენ, ანუ ეთქობა რაღაცა ცუდი ხდება, არასაც ემოდო მაგისთვის, ამიტომ მალავენ ამ სიტუაციას და ჯარის რიცხოვნობა, რა თქმა უნდა, სხვა ფაქტორებთან ერთად სახელმწიფოს თავდაცვის უნარიანობის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელია. დეკლარირებულად ქართული თავდაცვის ძალების მშენებლობის ორიენტირი ნატოს სტანდარტებია. ნატოს წევრი ქვეყნების თავდაცვის მონაცემები კი ღია. მაშინ გაუგებარია, რატომ არ ამხელს თავდაცვის სამინისტრო რამდენი ათასი ჯარისკაცი ყოფს. Ჩვენ გვეუბნებიან, რომ რიცხოვნობის თქმა არის, ესე იგი, დანაშაული. საიდუმლოება შეიძლება წარმოადგენდეს მხოლოდ რეზერვში გამოძახებული, ესე იგი, პირადი შემადგენლობა, ანუ პირადი შემადგენლობა გამოძახებული საბრძოლო ველზე. აი ეს შეიძლება იყოს საიდუმლო და არა რიცხოვნობა მშვიდობიანობის დროს. მედიის დაუღალავი მცდელობისა და ოპოზიციონერი დეპუტატების ოფიციალური მიმართვების მიუხედავად, პასუხი რიცხოვნობასთან დაკავშირებით მაინც ვერ გავარკვიო, რადგან ამბობენ, რომ ეს საიდუმლო ინფორმაციაა. Მაგრამ თუ ასეა, მაშინ გაუგებარია ბატონმა ვლადიმერმა, რატომ დაასახელა ახლა დაახლოებით რამდენი ათასი კაცისგან შედგება ქართული ჯარი? აი რამდენი იყო ჯარის რაოდენობა? განისაზღვრება 36000, მაგრამ ფიზიკურად 36 ბოლო 20 წელი არ ყოფილა ასე. აი რამდენი იყო თქვენ რო დატოვე დაახლოებით 10000, 20000, 15000? სამოქალაქო პერსონალით დაახლოებით იყო 17000 ფასები და ამ ციფს არაცელილა ბოლო 10 წლების განმავლობაში მე როგორც მახსოვს 2004, 5, 6 წლიდან მოყოლებული დაახლოებით ესე მახსოვს რომ პირადი შემადგენლობა სადღაც ესე 15-დან 17000-ამდე მოყოლებული და იგივე ოდენობაა დღესაც მე ამბობს. Ჩემი მინისტრობის დროს ჯერ კიდევ და შემდეგ პრემიერობის დროს მე მაშინ ერთ-ერთი მთავარი პროექტი რაც ქონდა, ეს იყო ტყვიის საწარმოს მშენებლობა საქართველოში. Мы пикро пес უნდა გავაკეთოთ ჩვენ, ну დავიწყოთ დღეს ამის კეთება. Да, რა თქმა უნდა, ყველა სახის იარაღის წარმოება გარდა ბერტულის. ამ დაპირების შემდეგ 3 წელი გავიდა. იმ დროს ირაკლი ღარიბაშვილი თავდაცვის მინისტრი იყო და როგორც მისი სხვა მრავალი დაპირება განვითარების 10 წლიან გეგმებთან ერთად არ შესრულდა, ისე არ უნახავს ეს საწარმო არავის. ამდენი ფუჭი დაპირებით, ეროვნული თავდაცვის კონცეფციის დაუმტკიცებლობით, დასავლელი პარტნიორების ძაგებითა და ჯარისთვის არასახარბიელო სოციალურ-ეკონომიკური პირობებით ქართული ოცნების ხელისუფლებამ იმდენ იქნა, რომ საზოგადოებრივი ნდობისა და მხარდაჭერის კუთხით ყველა გამოკითხვით ლიდერი, თავდაცვის ძალები პროფესიონალი სამხედროებისგან იცლება.
თავდაცვის ძალების გაძლიერება არა მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს მთავრობის ან მართველი პარტიის, არამედ საერთოდ ეროვნული ამოცანა. მსოფლიოში და განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში გაზრდილი საფრთხეების გათვალისწინებით, ქვეყნის თავდაცვის უნარიანობის ზრდა უპირველეს პრიორიტეტს უნდა წარმოადგენდეს. ამ თემაზე უნდა იმართებოდეს დებატები, დისკუსიები, უნდა ყალიბდებოდეს ეროვნული კონსენსუსი. რეალურად კი საქმე გვაქვს ერთ-ერთ ყველაზე ჩარაზულ, გაუმჭვირვალე სისტემასთან, რომლის ხელმძღვანელობაც ნაცვლად იმისა, რომ კაფეო ხედვას გთავაზობდეს და დამატებით მოტივაციას ქმნიდეს ამ პროცესში საზოგადოების ყველა ჯგუფის მონაწილისთვის. ვიწრო პოლიტიკურ დღის წესრიგს ვერ ცდება და უმარტივეს კითხვებზე პასუხებსაც კი ვერ იძლევა.